პატარ-პატარ აქტივობებს თქვენ ვიცით რომ ხართ ესეთი მასალა გაქვთ ბუნებრივი მოვლენები და ამ ბუნებრივ მოვლენებთან ერთად თქვენი ხელით გავაკეთებთ მაგრამ პატარ აქტივობას როგორც ერთ მაგალითად ვულკანის ამომრჩევა და როგორ უნდა დავიცვა თავი სტიქიური მოვლენებისგან სწავლოთ კარგად როგორ უნდა ბუნების პატივისცემა და გახდეთ ბუნების ხომაკები ამერიკის უნივერსიტეტის სკოლის მოსწავლეები დღეს სტუმრად იმყოფებოდნენ გორის უნივერსიტეტში, მოინახულეს ბიოლოგიის კაბინეტი და ათვალიერის უნივერსიტეტი. დიდი მადლობა ჩვენ რექტორს, რექტორის მოადგილეს და ქალბატონ თინიკო იოსებიძეს ასეთი მასპინძლობისთვის. ჩვენ ჩავატარეთ ცდები მიწისძვრაზე, ვულკანის ამოფრქვევაზე, მიწისძვრის დროს. ათბალიანი არის ძალიან სახიფათო მიწისძვრა, შეიძლება ყველანაირი სოფელი დაინგრეს, დაიღუპოს ბევრი ადამიანი, ერთი და სამამდე სახიფათო მიწისძვრები არ არის. გვეჩვენეს ვულკანის ამოფრქვევა, როგორ ამოდის ლავა და ძალიან საინტერესო იყო. მოგეხსენებათ უნივერსიტეტს გააჩნია ნიკო კეცხოველის სახელობის ბიოლოგიის კაბინეტი და აი ამ კაბინეტის ეგიდით შედგეს ზონიზება. მოწვეული იყვნენ ამერიკული უნივერსიტეტის სკოლის წარმომადგენლები, დაბალი კლასის მოსწავლეები და მათთვის ჩატარდა ცდებია ჩვენი პროფესორების. მე ფიქრობ ძალიან საინტერესო ზონიზება გამოვიდა და ჩვენ დავგეგმეთ ციკლი ამ ზონიზებების, რომელიც გაგრძელდება მომავალში და მე ფიქრობ დააინტერესებს ძალიან ბევრ ახალგაზრდას ჩვენი უნივერსიტეტში არსებული სხვადასხვა აქტივობებით. ჩვენ როდის უნდა მოიფქვეს ვულკანი? ვერა. ზოგჯერ ვიგებთ, ზოგჯერ ვერ ვიგებთ.